şey kala. Borjom este municipalitate, cel sa arat sa depsam, șene plus zedam hedulo baze, zedam hedulo bist enders, xene batrom, cens mi echte boda zedam hedulo companii sta hiraweba, romeli sușuarat ucebda, am mimbinare obiecte, sam șene blu obiecte, zedam hedulo baz, am tender sa arat sa depsam, clienat municipalitate, ireps, tavist hauze, controls, imdinare infrastructurul proiectului, romeli იქნება გამოცხადებული მიმდინარე წელს. Რეგიონის მასშტაბით საპილოტია ბორჯომის მუნიციპალიტეტი. Ყველა დეტალი გავლილი გვაქვს, შესწავლილია ის თუ რა გამოწვევები იყო, რა პრობლემები იყო, რა ხარვეზები იყო და გვინდა რომ მაქსიმალურად გამოვასწოროთ ეს და მეტი ხარისხიანი ობიექტები მივიღოთ. Ეს იყო გამოწვეული იქიდან რომ ეს საზედამხედველო კომპანიებს საკმაოდ დიდ თანხას უხდიდით, მაგრამ ხდებოდა ისე რომ იყო პერიოდი, როდესაც არასამუშაო დღეებში კლიმატიდან გამომდინარე უწევდათ მშენებლებს მუშაობა, ვერ ხორციელდებოდა, ანუ ხარვეზები იყო ამ საკითხთან დაკავშირებით, რამოდენიმეჯერ დავაჯარიმეთ კიდევაც საზედამხედველო კომპანია, აქედან გამომდინარე რომ ეს პრობლემა აღმოფხვრილი იყოს, გვირჩევნია რომ ჩვენი პასუხისმგებლობის ქვეშ იყოს, ჩვენ თანამშრომლებს გავატაროთ მეტი ტრენინგი, მეტი ანუ კვალიფიკაცია აუმაღლოთ და ჩვენ უშუალოდ ჩავერთოთ თითოეულ ობიექტზე, იყოს ჩვენი წარმომადგენელი, რომელიც უწყვეტ რეჟიმში გაუწევს კონტროლს ობიექტის მშენებლობის მიმდინარეობას. Აღარ იქნება გაურებული პასუხისმგებლობა იყოს ზედამხედველობაზე გადანაწილებული იყო მუნიციპალიტეტზე, ამიტომ იქნება ერთ კოლეგის ქვეშ მოქცეული და მთლიანად ზედამხედველობაზე პასუხისმგებელი ვიქნები ჩვენ, რადგან ის კომპანია, რომელიც ჩვენს მიერ იქნა დაქირავებული, მაინც ჩვენი ზედამხედველობის ქვეშ უწევდა მუშაობას.